შიში, ყოველს გვეშინია რაღაც. ზოგიერთს ობობებისა და სიმაღლის შიშია. ზოგს კი მეტად უცნაური შიშები აქვს. მაგალითად აქვს გრძელი სიტყვების შიში ან ეშინიათ ჭიფის. ეს მოქვს უცნაური ფობია, მაგალითად მეშინია ბუშტების. დღეს ამ ვიდეოში დავამარცხებ ჩემს ფობიას, მეტად ისეთ ფობიას, როგორიც ა ბუშტის ფობია. ეს შიში არაფერია იმასთან შედარებით, რაც გელოდებათ ვიდეოში. ახლოს არ მოხვიდა. შემდეგი ფობიის დასაძლევად კი გადავწყვიტე ჩავსულიყავი ძველი წყლის რეზერვუარში, სადაც უკუნითი სიბნელე. თანა ყველაფერს ემატება ის, რომ ღამის 12 საათია. ღამის 12 საათია ახლა სიბნელეა და აქ უნდა ჩავიდე, სადაც მართლაც რა უკუნითი სიბნელე. თქვენ ახლა ვერც კი წარმოიდგენთ, როგორი სიბნელეა აქ. ძალიან დიდი ექუაღაც უფრო საშიშხდეს ამ ადგილს. ჩემში შემძაფრებდა ის ფაქტი, რომ ამ ადგილას ახლოს სასაფლაოები შეხვდა. აქ თუ სასაფლაოები იყო ახლომახლო, აი ნამდვილად არ ვიცოდი. ახლა დაუპირისპირდები ჩემში, ჩავაქროპ შუქს და ცოტა ხანი ვიქნები სიბნელეში. 1 2 1. სიბნელეში ყოფნის დროს ორი რამ არის ყველაზე საშიში: შენი წარმოსახვის უნარი და ხმები, რომელიც შეიძლება უკუნთან მოგესმოს. აი ეს სული მაქვს უკვე როდის წავალ აქიდან. ეს ხმა იყო ძმა. სათან ორმაგად მეშინია სიბნელის, არ ვიცი რა მოხდა, ქვა ჩამოვარდა, ვინმე იყო, მოკლედ ძალიან შემეშინდა. შემდეგი შიშის დასაძლევად კი მომიწევს ყველაზე სახებად ვარსებას და პირისპირ დარჩენა და არა, ეს არ არის გველი, ეს არის ქალი. სადაც ნერვიულობ, არ ვიცი როგორ დავიწყო. სიბნელეში არ მინერვიულე ამდენი, ახლა რომ ნერვიულობ. რამდენიმე წუთი არის სულიერი მომზადება დამჭირდა იმისთვის, რომ გადამეტყა პირველი ნაბიჯები. თუმცა როგორც ხედავთ, არც თუ ისე ადვილი აღმოჩნდა ეს ყველაფერი ჩემთვის. გოგოების თუ ასე მეშინოდა ვე წარმოვიდგენ. განა მეშინი, აი პირველი ნაბიჯის გადადგმის მეშინია ძალიან. უარის მეშინია. გოგოებო მეშინია თქვენ. აკი მოუკრიბე გამბედაობა, გადავდგი პირველი ნაბიჯი, თუმცა მივიღე პირველი უარიც. შეფასებულ დაცემულმა მაინც გადაწყვიტა, რომ კიდევ ერთხელ მეც ადაბედი და მოხდა ისეთი რამ, რაც გარისკვად ნამდვილად ღირდა. მოჭობა არაფრია. ლიზე, ძალიან ლამაზი თავები გაქვს. შორიდან შეგამჩნია და თქვენი გასწავლა შეიძლება? მე ვარ უსტავრი შენ. გავცვალოთ ინსტაგრამზე. ეს მომენტია, როდესაც ერთ კი შეუძლია 1000 უარი გადაწონოს. აი, არ ვიცი, ძალიან საყვარელი გოგო შენ, უარს ველოდებოდი რა. ყავ ბედნიერი, თუმცა ეს ბედნიერება დიდხანს არ გაგრძელებულა, რადგან ჩემი შემდეგი ფობია უკავშირდებოდა ჩემს ყველაზე დიდ შიშს. აი, დადგა მომენტი, როდესაც ჩემს ყველაზე დიდ შიშს უნდა დაუპირისპირდე, ოღონდ ზედმეტად დიდი შიშია და კიდე პატარა გველი, რომელსაც დავიკავებ. თითქოს ეს გველი უצინად გამოიყურებოდა, თუმცა ტერარიუმიდან, საიდანაც ის ამოიყვანეს, მასზე სხვანაირად მეტყველებ. ხმერთო. ორი წუთი. ეს ის მომენტია, როდესაც გული ძლიერად გიცემს და გაქვს მომენტი და ემორჩილო შენს პირველყოფილურ ინსტინქტებს, ან გადაახტე მათ. თითქმის დამარცხებული ვიყავ ჩემთანავთან, როდესაც ეს მოხდა. ახი ბავშვებს ვაფშე არ ეშინია ძმა. არ გეშინია გველის? არა, სიძახი. ამ მომენტში გავა ანალიზე, რომ ეს უბრალოდ გცნობაა, რომელიც უნდა დავბლოკო. ხმერთო. ეს არის სამეფო პითონი. რამდენი ადამიანი ყავს დაგლეჯი? ბიჭო, ხელში რო გიჭიროს, არც თუ ისე საშიშია რა. რატო შემოტრიალა? რატო შემოტრიალა? ხმერთო ჩემო. ხმერთო შენ ვიშველე. ახლოს არ მოხვიდა, ახლოს არ მოხვიდა, ახლოს არ მოხვიდა შენ.